მზია კანდელაკის პოეზიიდან. აგვისტოს ომი. კივა. ღირსება შემილახეს. ბოღმა დამახჩოს. ნისლი ჩამოწვალა შვარცაზე. აგებს ხარაჩოს. ტერი მოცოცავს და გზათაგზა შური დახრჩობს, როდესაც ნახავს. ვინ დორველზე გაშლილ ყაყაჩოს. შემოხვევია ქართლს სამაჩაბლოს და მიდგა ჯავრი. ძაძით შემოსაფრონის ხეობა და გორის ჯვარი. შავი ღორუფელი, ჯავის მთებზე ბოროტად მდგარი, ცას დაგვიბნელებს და წაკვლი კავსვითნი აღვარი. არ შემოუშვათ მტერი წალკოც ჩარაზე დკარი, და საოხრებლად წინ მოიწევს. დაუდგა დარი და გადმოსცქერის ჯვარი არ აქვს, წულხარედ მდგარი, სვეტი ცხოველის წმინდა სამრეკლოს გუგუნებს ზარი. წმინდა მარიამ, შენ დაგვიფარე ლოცვისა ძალით, შენს ფეხთა მტვერი ჩვენ ქართველნი უფსკრულთან მდგარნი, სანამ შავ ღრუფელს მოერევა გაფანტავს ქარი. წმინდა მარია, შენ დაიფარე ჩვენი მთაბარი. ტერი თუ მოვა, სადაც მტკვარი უხვევს არმასთან და დააბიჯებს გორ გასლანის თბილის ქალაქთან, თუ ატირებს ქართლის დედას ნარი ყალასთან, გულგან გმირული დავეცემი უცხო ქალაქთან.